საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე სოციალურ ქსელ X-ში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველთან დერეკ შოლესთან სატელეფონო საუბრის შინაარსზე განცხადებას ავრცელებს. კობახიძე ამბობს, რომ შოლეს საქართველოში ორი რევოლუციური მცდელობის შესახებ ელაპარაკა. ამ განცხადებაში კობახიძე ისევ აკრიტიკებს საქართველოში ამერიკის ყოფილ ელჩს კელი დეგნანს და საქართველოში რევოლუციის მოწყობის მცდელობის მხარდაჭერა შეადანაშაულებს. ვესაუბრეთ დერეკ შოლეს და გამოვხატეთ ჩემი გულწრფელი იმედგაცრუება 2022-2023 წლების ორი რევოლუციური მცდელობის გამო, რომელიც ამერიკის ყოფილი ელჩის მხარდაჭერით და გარედან დაფინანსებული NGO-ების მეშვეობით განხორციელდა. ბატონ შოლეს განმომარტე, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლების მიერ გავრცელებული ცრუ განცხადებები გამჭვირვალობის შესახებ კანონთან და აქციებთან დაკავშირებით გვახსენებს ამერიკის ყოფილი ელჩის 2022-2023 წლების მსგავს ცრუ განცხადებებს, რომლებიც მაშინაც უცხოური დაფინანსებით მოქმედი სუბიექტების მხრიდან ძალადობის წახალისებას და რევოლუციური პროცესების მხარდაჭერას ემსახურებოდა. ასევე ბატონ შოლეს განმომარტე, რომ ამ ფონზე ურთიერთობების გადატვირთვა განსაკუთრებულ ძალისხმევას აჭიროებს, რაც სამართლიანი და კეთილსინისერი მიდგომის გარეშე შეუძლებელია. ბატონ შოლესთან არ გამომიხატავს შეშფოთება ნიუ-იორკში სტუდენტების პროტესტის ბრუტალური დარბევის გამო. მანამდე დერეკ შოლემ პლატფორმა X-ზე დაწერა, რომ კობახიძეს საქართველოს ამჟამინდელი ტრაექტორიის გამო შეშფოთება კიდევ ერთხელ გადასცა. პრემიერ-მინისტრ კობახიძეს განუცხადეთ ჩვენი შეშფოთება საქართველოს ამჟამინდელ ტრაექტორიასთან დაკავშირებით. თავრობის მტრული რიტორიკა და ანტიდემოკრატიული კანონმდებლობის მხარდაჭერა საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალს. შეერთებული შტატები მოუწოდებს საქართველოს მთავრობას დაუბრუნდეს საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის მუშაობას, რაც ქართველების აბსოლუტურ უმრავლესობას სურს. ქართული ოცნების მიერ პარლამენტში რეინიცირებული რუსული კანონის შემდეგ საერთაშორისო პარტნიორებმა არაერთხელ გამოხატეს შეშფოთება და კანონის გაწვევა მოითხოვეს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი მეთიუ მილერი აცხადებს, რომ სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ძალიან ყურადღებით აკვირდება საქართველოში მიმდინარე მოვლენებს.